ხიდან ჯერობა დავასრულოთ თქვენ უდროთ უნდა მოხალათ და თქვენს სავარძლებში, იმიტომ რომ დღეს აქ ამ სტუდიაში სრულიად დაუჯერებელი რამეები მოხდება. იმიტომ რომ დღეს ჩვენი სტუმარი არის ჯადოქარი დათა რობაქიძე. მეგობრებო. შოუ დუეტი ამსტერდამში. და რატო ამსტერდამში? აი ზუსტად იმიტომ რომ ეს კითხვა დაგვისვან, რატო ამსტერდამში? აბა? არ ვიპასუხებ. საიდუმლო შეინახა ჯობია. კაკი. კი ბატონო. ეს არის უნიკალური ადამიანი. კი. რატომ არის უნიკალური? იმიტომ რომ მას შეუძლია ხმით არც მეტი არც ნაკლები ამბობს ყოველ შემთხვევაში. აი ეს ჭიქა დაამსხრიოს. ჩვენ ხომ ამსხრევთ სტერეოტიპებს. შენ ამსხრევ ჭიქას. ცდილობთ. ხო, აქ არანაირი მაგია არ არის. არანაირი მაგია. ეს არის რეზონანსი, ხმოვანი ტალღები და უამრავი საათი რეპეტიციების. იმისთვის რომ აყურებელი დარწმუნდეს, რომ ეს არის სრულიად ჩვეულებრივი ჭიქა, ვაჩვენეთ, ხო? ხო, ჩვეულებრივი ჭიქა. არ გაგვიტეხოთ, ჩვენ უნდა გავტეხოთ. ჩვეულებრივია. დაასხიდალი. და ნამდვილი ჭიქა. ძალიან კარგი. ხოებსაც ვაჩვენოთ. ხო, აკი. აბა, მარჯვენა მხარესაც როარ დაუჩაგროთ ჩვენი აუდიტორია. ხო, არის ჩვეულებრივი. ჩვეულებრივია? ეხლა რა ვერ დაამტრიო? აბა, აბა ტაში? ეხლა რა ვერ დაამტრიო? შევრცხები რაიონული მასშტაბით. მოდი მაიკო, მე და შენ ცოტა უკან ჩამოვიწიოთ. არ მიყვარს ხოლმე თქვენს ოჯახში, როგორც ხოების ოჯახში შესვლა და ჭუჭუწლების ტეხო, ამიტომ შემდეგ შევდა გვაკეთებ უფრო მასშტაბურ, ალბათ შემოგთავაზებ უფრო მასშტაბურ შუშას. ეს რა არის? ახლა ეს რა მოგვიდა? ეს არის, ო, ეს ბატონ დავითთან. ეს არის ჩვენი ეს. სინამდვილეში შოუ მხოლოდ ახლა იწყება. მხოლოდ ახლა. სინამდვილეში ეს არის მე და გიორგის ექსპერიმენტის ერთ-ერთი შედეგი. ხო. და მე მგონი უნდა მოეწონ ჩვენს მაყურებელს. ხო, რა შემდგომარეობს ექსპერიმენტის არსი რა არის? ექსპერტების არსი ის არის, რომ ერთი ადამიანი დავიხმარ პუბლიკიდან და მერე რა მოხდება, მოდი საიდუმლოდ შევინახოთ. ნებისმიერი მსურველი კიდა? ხო, ალბათ ნებისმიერი. გვინდა ექსპერიმენტში მონაწილეობა? აბა, ვის უნდა? აბა. აბა. ხელები ფეხები. აბა. აბა. ავარჩიო და ნაიშო. აბა, ვის? აბა, ვის? რო არ ვიაროს. ბიჭთან ერთად არის გოგობასი. დავით, წინააღმდეგი. ბიჭი გამოუშვებს? გაუშვებს. ბიჭი უშვებს? არა, მოიცადეთ ეს ციყავი. მოდი. გამარჯობა, შენ სახელი? დიანა, აპლოდისმენტები დიანას შეიძლება. მეტავები. არ ინერვიულო დიანა, ყველაფერი კარგად იქნება. მაყურებელს ვეთქვი, დაძაბონ თვალები, გონება და არაფერი არ უნდა გამოპაროთ. კიდევ ერთხელ მადლობა ტაშის თანხლებით. სად მიყავთ? of my
გაქრა მორჩა შოუ მადლობა მადლობა აუცადა გასკე ბო შოუ ის შოუ რა ყო უბერა ბოცადა ერთ მაინც არა არა ერთი წა შოუ შოუ არა ნუნერო ბავშვი სადა გოგო სადა რა გითხრა ეხა გაქრა ვსა დაბრუნდა ლუგეში და დაწოს და ფოკუსია ფოკუსია დააბრუნებენ აი ნერვიულ ნურ დამშ შენ საფელი თემო თემო გიორგი ძალიან სასიამოვნო დამშვი და არაფერი დაწოს და უძახით ქვემოთ ჩაბძანდით და გადაცემა რომ დასრულდება აგიხსნება ასა დაწასულა აქ არის სავარაუდოდ მე მეკითხები და არ ვცემ ხო გააქრა ძმაო და სადა დავაბრუნე ნუგეშენი არის ყნავ ძმაო ყველაფერი რიგზე არის და მაინტერესებს დამში რა ეხლა ეს ბავშვი მაგას ეს აქ გაჩნდა რა გააქრა მაიცა მოდი დაჯე ჩამოჭექი მე და აუ აა არაფერი მზათხარ ბისტუ და რა უბრალოდ მზად ხარ? კი, გაჭირდა. ერთი. გოგო, დაუბრუნეთ და დავამთავროთ. ორი და სამი. თქვენ ნორმალურები ხო? ზოგჯერ არა, ზოგჯერ კი გააჩნია. სცენაზე ნამდვილად არ ვართ ნორმალური. ხო, დააბრუნებთ ამ ხალხს. გააჩნია რამე გადაიხდა. ანუ ამით გინდათ ევროპის გაოცება? სოფლიოს. იდეაში ეს ხო ძალიან ჩაულებრივი ნომერია. ბავშვობაში ნანახი გვაქვს ყველა ცირკში. ალბათ. ეს ბავშვები არ გამოჩნდნენ. დავაბრუნებ იმედია, არ ვიცი. ვერ გეტყვი მაინკო, ეხა რო ხრება მე რე ოდესღაც დროთა განმავლობაში ჩდება რეინკარნაცია რაღაცა მსგავსი. ჯერ ეგ მეორე ნაწილი ჯერ ბოლომდე არ გვაქვს დახვეწილი, ჯერ გაქრობა, დავხვეწეთ იდეა. თავი გავაქრე, თავი გავაქრე და გაქრობა. აუ მაგას ვიფიქრეთ მაგაზე? აუ მაგას უნდა ვიფიქროთ. აი ჩაწერის უნდა დავფიქრდებით მაგაზე. მაგას უნდა გვეფიქროთ. კი ბარო, მე რას მიშვებით? შენაც გიშვებით. მაყურებელს რა უთხრა? მაყურებელს დაიმშვიდობე მაიკა ჯობია. რატო? სანამ ადამიანებს არ დააბრუნებთ, არავის არ დავიმშვიდობები. აი ესე ვიქნები. დამივიღოთ. სტუმრების დაბრუნება გინდა? აი იქნებ სტუმრებთან გინდა. არა, მე მინდა, რომ ვინც გააქრეთ, ისინი დააბრუნონ და თუ არ დააბრუნებთ, არ დავამთავრებ გადაცემას. აი ესე ვიქნები. ვაი მე. მოდი მაიკა შენ გაგიშვებ სტუმრებთან და იმართისაუბრებ. არ სადარწავალ. და მე რა სადმე ერთად? როდესღაც სადმე. კარგი, კარგი. აი ამას არ გავაკეთებ სანამ სტუმრებს არ დავიბრუნებთ. 1, 2 და 3. პროფილი გაგიბრუნებათ მომავალში. ნახავთ.